დღეს ივენთ ჰოლში გია დავითიანის 60 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო გამართება. სწორედ კონცერტის დეტალებით თავად გია დავითიანი, ანსამბლ ქართული ხმების ხელმძღვანელი კახა გრიგალაშვილი და მომღერალი ანსამბლ ალილოს წევრი საბა კემულარია თათა სადრაძის გადაცემას Art FM სტუმრობდნენ. გია დავითიანმა სიმღერა 45 წლის ასაკში დაიწყო. ასაკი მომღერლისთვის დაბრკოლება ნამდვილად არ ყოფილა, შეეთავაზებინა ქართული სიმღერის მოყვარულებისთვის ბევრი სიახლე და სასიამოვნო კონცერტები. ახლაც საიუბილეო საღამოსთვის ემზადება და აღნიშნავს, რომ კონცერტისთვის მზადება აქტიურად მიმდინარეობს, თუმცა მაინც ძალიან ღელოს და მხოლოდ მეგობრების იმედი აქვს, რომლებიც ყოველთვის მხარში უდგანან და საღამოს მოწყობაშიც ძალიან დაეხმარნენ. ხას ჩავწერე ჩვენი უსაყვარლესი კომპოზიტორის ბაბუკა ჩარკვიანის ერთ-ერთი სიმღერა, რომელიც თვითონ ფორმატით ინსტრუმენტალური მუსიკით არის ყო ფონოგრამა მარტო და რაღაც ახალი ვერსია შეურჩიეთ და მე მგონი საინტერესო გამოვა. იქ არის ჩემი სოლო საქსაფონზე პროიგრიშის სახით სრულდება და მე მგონი ლამაზია და ეს იქნება ის სიახლე, რომელსაც მე შევთავაზებ და კიდე რამდენიმე რომელიც მინდა რამდენიმე სიმღერა რომელიც მინდა სიურპრიზად დაუტოვო ჩვენს მენელს და მაგულებას. შეიძლება ითქვას, რომ 9 მაისს დაგეგმილ საღამოზე ნამდვილი ქართული სიმღერის დღესასწაული შედგება. იქიდან გამომდინარე, რომ კონცერტში მონაწილეობას ანსამბლი ალილო, შვიდკაცა, ქართული ხმები და სხვები მიიღებენ. ძალიან დიდი ინტერესია ჩვენს ასე ვთქვათ მუსიკალურ საზოგადოებაში, რომელსაც უყვარს ქალაქური და ქართული სიმღერა. მონაწილეობას მიიღებენ სახელგანთქმული ანსამბლები, როგორებიც არიან ალილო, ქუჩის მუსიკოსები, შვიდკაცა, ქართული ხმები, ასევე მონაწილეობას მიიღებს მერაბ სეფაშვილი, ნატო გელაშვილი, სოფო ბედია და სპეციალურად ამ საღამოსთვის შვეიცარიიდან ჩვენთან სტუმრად ჩამოდის ქართველი სახელგანთქმული ტენორი ოთარ ჯორჯიკია და ასევე გია დავითიანის ლექსებს დაიკითხავს ჩვენთვის საყვარელი მსახიობი გოგოლა კალანდაძე და რაც მთავარია ამ საღამოს წარუძღვება და მუსიკალურად გააფორმებს გია ბაღაშვილი. 9 მაისზე იქნება ურთიერთობის ზეიმი, შეიძლება ესე ითქვას, რადგანაც თავად გია დავითიანი არის რაღაცნაირად ძალიან გამორჩეული ამ კუთხით, რადგანაც მას ნამდვილად არ ეშლება კი არა და სამაგალითოა ურთიერთობებში, ადამიანთა დამოკიდებულებაში და იქნება ძალიან მრავალფეროვანი და ესეთი გამორჩეული კარგი კონცერტი, სადაც იქნება ბატონი ვახტანგ კახიძე, ჩვენი დიდებული დირიჟორი, ასევე კომპოზიტორი და სხვა მრავალი მუსიკოსი. მე ბედნიერი ვარ, რომ მაქვს მასთან ურთიერთობის ფუფუნება. მე მას მიმართავ შენობით და ვექცევით თქვენობით და ეს ყველაფერი მისგან მოდის და მე მას მინდა მადლობა უთხრა ამისთვის. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ გია დავითიანს ოქროს ტალღა ხალხის რჩეულის ნომინაციაში გამარჯვებისთვის გადაეცა. ეხაც მახსოვს ციფრი, თუ არ ვწდები, 63009 ადამიანმა მისცა ჩემს სიმღერას ხმა და იქ ისეთი კაი მომღერლები და თვალსაჩინო ესტრადის მსახიობები იყვნენ ჩემს გვერდით და მე რო პირველ ადგილზე გავედი, ეს ჩემთვის იყო აი გასაკვირიც და სიხარულიც რასაკვირველია, იმიტომ რომ რა ვიცი, რო გითხრათ მეთქი, აი ესეთი მომღერალი ვარ და ისეთი არა, მაგრამ 45 წლის ასაკში დავიწყე სიმღერა და მე მგონი ხალხს როცა უყარხარ ქუჩაში გაჩერებენი, ყოველთვის უნდათ რაღაცა პატივი ქცეტობა, ანაღლებთ ეს ჩემი სიმღერა და მოსწონთ და მეც დიდ მადლობას უხდის უყველას, ვინც ესე გამოხატავს ჩემს მიმართ სიყვარულს და პატივის. შეგახსენებთ, რომ დღეს 9 მაისს ივენთ ჰოლში გია დავითიანის 60 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო გამართება.